ამირა, მიდი აბა, რა უნდა ვქნათ? ვასწავლოთ ხალხს, აბა. ჯერ რა უნდა ვქნათ? ალოე. ხო, აი ესე უნდა ავანჯღრიოთ, ხო? ხო. კაი, ეხლა მომეცი? საკმარისია? ეხლა დედა დაგისხამს, ხო, ჭიქაში? მოდი ჭიქაში ვიბოლოთ, ხო, საჩვენოთ, ხო? ხო ჩანს ჭიქა? ჩანს? მე მგონი ჩანს, კაი. აი, ესე ორი სუფრის კოვზით უნდა დავასხათ. ალოეს წვენი. ხო. ალოეს წვენი. ხო. შენ ამას დაახურე თავზე? დაახურე კარგად. როგორ დაახურო? აი. აუ! კაი. არ იხურება. ცოტა წყალი დავასხათ, ხო? ხო, აი ესე წყალი. რატო არ იხურება? მოდი დაგეხმარებით მომიცი? აი ესე. აი ესე. всё. ეხლა ეს რა არის? აბა უთხარი ხალხს. მაყურებელს, შენს მაყურებელს რა არის ეს? ალოე. აი ეს რა არის? აუ. ნი? ნი? ნიორ? ნიორ ქონდარი. ნიორ ქონდარი, ხო? ყოველ დილას ალოესთან ერთად სვამს ვინ? ამირანი. აი ეხლა ერთი ცალი. ამდენი. ხო, ერთი ცალი აიღე. ყოჩა. აბა ეხლა აჩვენე ყველა შენ როგორ სვამ, როგორ გემრიელად სვამ მაგას. მოდი. მე აჩვენე. შენ უკვე მაყურებელი გყავს, იცი ამირა? ხო. აბა. დამესა. არა უშავს, არა უშავს. ოღონდ ბოლომდე უნდა დალიო, ხო იცი? ხო? ყველას უთხარი, რომ ბოლომდე უნდა დავლიოთ. აბა უთხარი. თეთრი მისწრება. არა უშავს. ცივია. ცივია ხო, იმიტომ რომ საიდან გამოვიღეთ? სად იყო ეს ალოე, სად იყო? მაცივარში. მაცივარში იყო, ხო. ეხლა რა შვები? დალიე, დალიე. დალიე და ეს კატი გაქვთ? კი, დალიე. 7 7 7 26. მიცა ჩავიწერო. 7 7 7 26. კი არა, 7 7 7 7 4 7, კაი. 26. ამირან, როგორ ხარ? დილამდე ხო. რას სვამ, უთხარი მარიამს. რას? ალოესო, ხო. ამირა, მიდი აბა, რა უნდა ვქნათ, ვასწავლოთ ხალხს, აბა. ჯერ რა უნდა ვქნათ? ალოე. ხო, აი ესე უნდა ავანჯღრიოთ, ხო? ხო. კაი, ეხლა მომეცი? საკმარისია?